ეკონომისტი შალვა მექვაბიშვილი საქართველოს ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის საგარეო ვაჭრობის თემაზე სკანდალურ მონაცემებს აქვეყნებს. მეცნიერი ორი ქვეყნის ოფიციალურ მონაცემებზე დაყრდნობით ამტკიცებს, რომ ამერიკიდან იმპორტირებული პროდუქციის 85% ქართულ ბაზარზე საბაჟო პროცედურების გვერდის ავლით ხდება, რითაც სახელმწიფო ბიუჯეტი მნიშვნელოვან შემოსავლებს წარმოქმნის. ამერიკის სახელმწიფო აღწერის ბიუროს მონაცემები 2004 წლიდან შეერთებული შტატებიდან საქართველოში ექსპორტის საერთო მოცულობამ 3 მილიარდი დოლარი შეადგინა, თუმცა საქართველოს მონაცემებით ანალოგიურ პერიოდში ამერიკიდან იმპორტის ოდენობა მხოლოდ 1.660 მილიონი დოლარია. ეკონომისტის გათვლებით ბიუჯეტმა გადასახადების სახით მილიარდ ლარზე მეტი იზარალა. შალვა მექვაბიშვილი აცხადებს, რომ ჩრდილოვანი ოპერაციების უკრად ხელისუფლებასთან დაახლოებული მონოპოლიური ჯგუფები დგანან. ყველაზე დიდი სხვაობა ნავთობ პროდუქტებშია, ხო? ამერიკული მხარე აფიქსირებს 56 მილიონ 700 000 დოლარს, ჩვენები აფიქსირებენ 700 000 დოლარს. აქ ექსპორტის რეჟიმით საქართველოდან გასულ წელს გასულია მარტო 187 000 დოლარის. ანუ ამერიკიდან თლიანად ამერიკის მხარის მიერ საქართველოში დაფიქსირებული, ანუ ჩვენთვის იმპორტირებული ნავთო პროდუქტის მხოლოდ 0.3% მოახდენ და გავლენას. მე მგონი არა. საქმე გვაქვს ელიტარული კორუფციის კერძო შემთხვევასთან, როცა სულო 3-4 ადამიანის ხელში ეს თავმოყრილი და სწორედ მათ ეგრეთ წოდებულ აფშჩაკში თვითონ ამ სიტყვას იყენებენ, ანუ მათ შავ საერთო სალაროში და მათ ჯიბეებში ლექება ყველაფერი. მერე ვის რას მისცემენ გასამჯელო სახით, ეს მათ საქმე. საქართველოს საბაჟო შემთხვევაში ეს არის შეუძლებელი, იმიტომ რომ საქართველოს ტერიტორიას ვერ გადმოახავს ვერც ერთი ტვირთი, რომელი ქვეყნიდანაც არ უნდა იყოს, თუკი მან არ გაიარა ადეკვატური საბაჟო კონტროლი.